მოგეხსენებათ, სოკოვანი დაავადებები ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პრობლემაა მევენახეობაში. ის საფრთხეს უქმნის როგორც ვაზის განვითარებას, ასევე ყურძნის ხარისხს და საერთოდ მოსავალს. ამ მხრივ, ვაზისთვის ყველაზე კრიტიკული ფაზებია თანა ყვავილედის სრული ჩამოყალიბებიდან ისრიმობის ჩათვლით, დაახლოებით 35-40 დღიანი პერიოდი. ასეთ პერიოდში ვიყენებთ უნიკალურ სისტემურ ლოკალური მოქმედების ფუნგიციდს, მაქსიმუმს, რომელიც ეფექტურად ანადგურებს ჭრაქის გამომწვევ სოკოს, როგორც პირდაპირი კონტაქტით, ისე ქსოვილის შიგნით არსებულ ინფექციას. მაქსიმუმს ვიყენებთ ვეგეტაციის განმავლობაში ოთხჯერ, ძირითადად კრიტიკულ ფაზებში. მას გააჩნია ძალიან მაღალი სამკურნალო ეფექტი, 2-3 დღის ინფექციის შემთხვევაშიც. პრეპარატი მაქსიმუმი უკვე 15 წელია გამოიყენება მევენახეობაში. უკანასკნელი 5-6 წელია მასიურად გამოიყენება და ცალსახად გამოირჩევა სტაბილურად მაღალი ხარისხით, რაც ყოველთვის აღინიშნება მის სამეურნეო ეფექტში. ამიტომაც ყავს ერთგული მომხმარებელი, რომლის რაოდენობაც წლიდან წლამდე იზრდება.